საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის ეკონომიკის სადოქტორო პროგრამის დისერტანტ მაყვალა ზარიძის სადისერტაციო ნაშრომის დაცვა გაიმართა სახელწოდებით „საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალის ეფექტიანად გამოყენების მიმართულებები“. სადისერტაციო ნაშრომის დაცვას დასუს რექტორი პროფესორი თაიმურა სქორიძე ეკონომიკის სადისერტაციო საბჭოსა და კომისიის წევრები, ასევე დასუს ადმინისტრაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კომისიამ სადისერტაციო ნაშრომს მაღალი შეფასება მისცა. Შესაბამისად, დოქტორანტ მაყვალა ზარიძეს დოქტორის აკადემიური ხარისხის წოდება მიენიჭა. მნიშვნელოვანი დღეა სტასუს ცხოვრებაში და თვითონ იმ სკოლის ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის ცხოვრებაში. მე და ჩემმა დოქტორანტმა მაყვალა ზარიძემ იმუშავეთ, მე მგონია, კარგად შედეგიანი იყო და მოწონება დაიმსახურა ნაშრომმა საბჭოს მიერ და ერთხმად არა, მაგრამ 92%-იანი ხმით მან მიიღო აკადემიური დოქტორის ხარისხი. ულოცავ უნივერსიტეტს, სკოლას და თვითონ მას და ცხოვრებაში წარმატებებს უსურვებ. სამუშაო ძალიან საინტერესო არის. მე დიდი ხნია მუშაობ ამ მიმართულებით. თვითონ ქალბატონი მაყვალა ზარიძე ძალიან საინტერესო პიროვნება არის, ეთყობა განათლება. კიდევ ის არის თავი, რომ მას ჰყავს ძალიან კარგი ხელმძღვანელი, ბატონი დემურ ჩომახიძე. და თვითონ ეს უნივერსიტეტი ძალიან მომეწონა მე. მე თვითონ ტექნიკური უნივერსიტეტი გახლავართ ბატონო ბატონო და კარგად არის ყველაფერი ორგანიზებული. სამუშაოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან კარგად იყო მომზადებული. დისერტანტი მომზადებული იყო თავი და ბოლომდე და ყველა შეკითხვას ამომწურავი პასუხი გასცა. ის კარგად ფლობს როგორც ეკონომიკურ, ასე ტექნიკურ ნაწილს ენერგეტიკის სფეროში და ამჯერად ამდენად მისასალმებელია ასეთი დოქტორანტის აღზრდა თქვენს უნივერსიტეტში. პირველ რიგში მინდა უნივერსიტეტს მოვლოცო პირველი დისერტაცია, მინდა უსურვო დისერტაციების დაცვების შემდგომი გამრავლება. რაც შეეხება შოლო დისერტანტს, ნაშრომი იყო ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა, ეხებოდა აქტუალურ საკითხებს, აქტუალურ პრობლემებს და შესრულებული იყო მაღალ დონეზე. ბუნებრივია, დისერტაციის მაღალ დონეზე შესრულებაში წვლილი მიუძღვის დისერტანტს და მის ხელმძღვანელს, პროფესორ დემურ ჩომახიძეს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, ისტორიული თუ შეიძლება ვთქვათ, ბიზნესის და ეკონომიკის სკოლაში მოხდა პირველი სადოქტორო დისერტაციის დაცვა, რომელიც მიეძღვნა მეტად აქტუალურ პრობლემას, ენერგეტიკის სფეროში შექმნილ სიტუაციას, განვითარების პერსპექტივებს. იყო როგორც თეორიული კუთხით მნიშვნელოვანი, ასევე იყო ემპირიული კვლევებით, ასე ვთქვათ, შეკაზმული და საბოლოო შედეგი იყო ძალიან კარგი შეფასება. იყო საქმიანი მსჯელობა, ესე იგი დავსწრე საზოგადოების მხრიდან და ასევე სადისერტაციო საბჭოს წევრების მხრიდან გამართა ნამდვილი სამეცნიერო პაექრობა და მე როგორც კომისიის თავმჯდომარე ყოფილი ვარ დაცვით მისი მსვლელობით დისერტაციის და მინდა უსურვო ჩვენს უნივერსიტეტს, რომ მომავალშიც, ესე იგი, მრავალი დისერტაცია დაეცვათ ასე ღირსეულად და მაღალ დონეზე. შედგა ჩემი სადისერტაციო ნაშრომის დაცვა, რომელიც ეხებოდა საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალის ეფექტიანად გამოყენების მიმართულებებს. მე მგონი ყველაფერმა კარგად ჩაიარა, დასმული იქნა ძალიან საინტერესო კითხვები და მე მგონი მეტნაკლებად წარმატებით გავართვი თავი პასუხებს. მადლობა მინდა გადავხადო უნივერსიტეტს, ბაკალავრიდან მოყოლებული აქ ვსწავლობდა, ძალიან მინდოდა რომ აქვე დამეცვა სადოქტოროც. მადლობა უნივერსიტეტს და დამსწრე საზოგადოებას და ყველას ვინც მეხმარებოდა.